Sistemul problemelor სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გაერთიანებული ოპოზიციისა და სამოქალაქო სექტორის კრიტიკის მთავარ სამიზნეს დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტი აფასებს. ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დემოკრატიული კონტროლი არ არსებობს. უჩანანუაშვილი ამბობს, რომ უწყებაში არსებული პრობლემების გამოსწორება პირველ რიგში კონტროლის მექანიზმების შექმნით უნდა დაიწყოს. დამოუკიდებლობის ნაკლებობა, რესურსების არამიზნობრივი ხარჯვა და არასაკმარისი საპარლამენტო ზედამხედველობა. Ეს გამოწვევები იყო განხილვის მთავარი თემა დღეს დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის მიერ გამართულ სამუშაო შეხვედრაზე. Ფიქრობენ, რომ სტრუქტურა საკანონმდებლო დონეზე დარეგულირება საჭიროებს. დღევანდელ შეხვედრას სახელმწიფო სტრუქტურების, პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ჩვენ წარმოადგენთ სახელმწიფო საფრთხოების სამსახურის საქმიანობის შესახებ ანალიზი. Ვხედავთ, რომ ამ უწყების მანდატში არის საკმაოდ დიდი ძალაუფლება თავმოყრილი, რაც ქმნის სერიოზულ რისკებს ძალაუფლების ბოროტად გამოყენების. Ფაქტიურად უსაფრთხოების სამსახური მოიცავს არამხოლოდ უსაფრთხოების თემებს, არამედ საპოლიციო ფუნქციის განხორციელებას, ასევე ანალიტიკურ, საგამოძიებო, ანტიკორუფციულ საქმიანობას და ეს ყველაფერი არის წინააღმდეგობაში საერთაშორისო სტანდარტებთან.